Ეს 15 გვერდიანი ცარიელი დეკლარაცია, რომელიც 10 დღის წინაა შევსებული იუსტიციის მინისტრს ეკუთვნის. ოფიციალური დოკუმენტით ირკვევა, რომ რატი ბრეგაძე მინისტრთა კაბინეტში ყველაზე ღარიბია. უსახკარო მინისტრზე დეკლარაციაში არაფერი წერია. Სწორედ შეავს ეს დეკლარაცია, რომელიც თებერვლის ბოლოში ეს. გადასახედი მაქვს, შეიძლება რაღაცა ტექნიკური ხარვეზი იყოს. Rati Bregadze am interviuti gvimtkiceps rom araper smelavs da khonebrivi deklaratsia stora dakshevsebuli. Tuki es martlats asia, mashin ratom ar miutita ministrma 2024 qlis deklaratsiashi 154 kvadratuli metri sachorebeli sakhli Tbilisis tsentrsa da zuradgirebuli rezidentsia khalaktan akhlos. Ra khoneba smelavs justitsiis ministri utsnobia, tumtsa faktia rom kartuli otsnebis ert-erti qolazen dobit akhchurvili ministri da sasurveli kadri, romelis tanamdeobas ets Bestin dainishna qualaze gharibia. Შეიძლება იყოს რაიმე მექანიკური, ტექნიკური ხარვეზი, რაც დღესვე უნდა ჩასწორდეს. სახლი და ავტომობილი ტექნიკური ხარვეზია, ეგრო არც ერთი. ტექნიკური ხარვეზი შეიძლება იყოს, მითხრეს რომ რაღაც ხარვეზი არის, უნდა ვნახო. ჯერა მე თვითონაც არ მინახავს, ნახავ და დანარჩენი მე არაფერი არ მაქვს დასამუშავებული. იუსტიციის მინისტრის დეკლარაციის მიხედვით, ის უსახლკაროა, თუმცა ეს ფეშენებელური სახლი, რომელიც საგურამოში მდიდრების უბანში მდებარეობს, რატი ბრეგაძის ოჯახის საკუთრება. საცხოვრებელი სახლი ოფიციალურად მაღალჩინოსნის მამის გრიგოლ ბრეგაძის სახელზეა გაფორმებული. სამსართულიან სახლს ორი აივანი და ერთი მცირე ზომის ვერანდა აქვს. მაღალჩინოსნის აპარტამენტი, რომელსაც რამდენიმე მეტრიანი გალავანი აქვს შემოვლებული, 1600 კვადრატულ მეტრზეა აშენებული, რომლის ღირებულებაც რამდენიმე ასობით 1000 ლარი იქნება. საგურამოს სახლი რატი ბრეგაძის ოჯახის ერთადერთი საკუთრება არ არის. ბრეგაძის დედა მანანა კრავეიშვილი დედაქალაქის ერთ ელიტურ უბანში ორ საცხოვრებელ ბინას ფლობს. ბრეგაძეებმა ფანასკერტელის 11 ნომერში არსებული 154 კვადრატული საცხოვრებელი ბინა წლების წინ $68,000 შეიძინეს. დეკლარაციის მიხედვით ეს სახლი მანანა კრავეიშვილმა ცოტახნის წინ მინისტრის შვილებს აჩუქა. როგორც ჩანს, იუსტიციის მინისტრმა ქონების დასამალად ოცნების მაღალჩინოსნებისთვის ნაცად ხერხს მიმართა და საკუთარი სიმდიდრე მშობლების სახელზე გააფორმა. შეძლებული ოჯახიდან არის ქართული ოცნების წარმომადგენელი თუ არა, როგორც მაგათა თავად ღარიბაშვილი გვიხსნი და მშობა არ აქვს. უმეტესობა მათგანი შემდგომ არის სხვილ კორუფციულ გარიგებაში, ფაქტობრივად დადასტურებულად შესული. იუსტიციის მინისტრი საცხოვრებელ სახლებს საგულდაგულოდ რომ მალავს, ამას კიდევ ერთი ფაქტი ადასტურებს. რატი ბრეგაძის მიერ 2024 წელს შევსებული დეკლარაციიდან ირკვევა, რომ იუსტიციის მინისტრმა 2015 წელს ერთ-ერთი ბანკისგან იპოთეკური სესხი $65,000 გამოიტანა, რომელსაც დღემდე იხდის. თუმცა იპოთეკი დატვირთული რაიმე სახის ქონება ან ნივთი ბრეგაძის დეკლარაციაში არ იძებნება. ეს გარემოება კი სპეციალისტებს უჩენს ეჭვს, რომ მინისტრი კორუფციაშია ჩართული და ქონებას ამიტომ მალავს. დეკლარაციაში არ ჩანს რა შეიძინა იპოთეკური სესხით. ანუ რა გვაქვს ნაკიდი? სახლი თუ აქვს ნაკიდი, მაშინ ქონებაში რატო არ არის მითითებული? თუ ეს არის ის სახლი, რომელიც დედამისმა აჩუქა მის შვილებს, მაშინ ეს სახლი როდის აჩუქა დედამისს? ქართული ოცნების ერთ-ერთი ყველაზე ღარიბი მინისტრი იმ ჩინოვნიკების სიაშია, რომლის ქონებრივ დეკლარაციასაც ანტიკორუფციული ბიურო შეისწავლის. როგორც ჩანს, რატი ბრეგაძესთან კითხვები მაკონტროლებელი ორგანოს თანამშრომლებსაც აქვთ. მაღალი საზოგადოებრივი ინტერესისა და კორუფციის მაღალი რისკის გამო ანტიკორუფციული სამსახური ყველა იმ მაღალჩინოსნის დეკლარაციას შეისწავლის, რომლებიც საეჭვო და კითხვის ნიშნებს აჩენს. წარმოუდგენელია ჩვენ ველოდოთ ამ ანტიკორუფციული ბიუროსგან ახლა ობიექტურ პასუხს ბრეგაძის თუ სხვების დეკლარაციებთან მიმართებით. რა დარღვევებს დაადგენს და რა შედეგზე გავა ანტიკორუფციული ბიურო მინისტრის დეკლარაციის შესწავლით, ეს უცნობია. ამ კითხვებს პასუხები სავარაუდოდ მაშინ გაიცემა, როცა ბიუროს თანამშრომლები რატი ბრეგაძის ქონებას საბოლოოდ შემოწმებენ. ამის შემდეგ საჯარო გახდება უქონელი მინისტრის სავარაუდოდ გადამალული სიმდიდრე.